მოგესალმებით ძვირფასო რადიომსმენელებო, დღეს 28 ნოემბერია, 4 შაბათი, 10 ნახევარი, ჩვეულებრივ რეჟიმში ეთერშია საქართველოს ყველაზე საავტორო გადაცემა ჩვენი უფლებები. მე მისი წამყვანი ანტიკორუფციული კავშირის თავმჯდომარე გიორგი ბურჯანაძე გახლავართ. როგორც აღნიშნეთ, დღეს 28 ნოემბერია, მე საქართველოს უსურვებდი, რამოდენიმე წუთი მინდა დაუთმო ამ ესეთ განცხადებას. ხშირია აპელირებთ ხოლმე, ეს რა მთავრობა გვაქვს, ამიტომ დღეს გვაქვს საშუალება ჩვენ, რომ შესაბამისად გავაკეთოთ ჩვენი სწორი არჩევანი, რაც ქვეყნის განვითარებას, ქვეყნის დემოკრატიის მშენებლობას მიცევს, გზას განვითარების საშუალებას მივცევთ და შესაბამისად ჩვენი თითოეული ხმა ამის გარწმუნებით რომ გადამწყვეტი იქნება და გისურვებდით და უსურვებდით სრულიად საქართველოს სწორი არჩევანი გავკეთებინოს, რათა შემდგომ აღარ იყოს უკვე წუწუნი მითქმა-მოთქმა იმაზე, ეს რა მთავრობა ყავს, ეს რა ხელისუფლებაა და ასე შემდეგ, ასე რასაც ავირჩევთ, ის ყველება და შესაბამისად მას უნდა დავემორჩილოთ. მორჩილება, რა თქმა უნდა, კანონმდებლობის კუთხით მაქვს ხედულობაში. რაც შეეხება ჩვენ გადაცემის დღევანდელ თემას, ეს გახლავთ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში არსებული პრობლემები. მე რამოდენიმე გადაცემა მიუძღვენი აღნიშნულ თემას და მინდა ვისაუბრო იმაზე, რომ საკმაოდ დიდი რეაქცია მოყვა ჩვენ მონიტორინგის მსვლელობას, დაკვირვებებს აღნიშნულ სფეროში და უფლება არ მქონდა, რომ დღეს ეს გადაცემა არ გამეკეთებინა, ვინაიდან მშობელების, საზოგადოების, სახელმწიფო სტრუქტურების გამოხმაურება ჩვენ მონიტორინგთან პარალელურ რეჟიმში საკმაოდ აქტიურია, ამიტომ თავისუფლება მივეცი გავაგრძელო აღნიშნული გადაცემა და მშობლებს რაღაც მოხსენებითი ინფორმაცია მივაწოდო იმასთან დაკავშირებით, რა გააკეთა ჩვენმა ორგანიზაციამ და შეპირებისამებრ, რასაც გპირდებით, ჩვენ ვალდებულები ვართ შევასრულოთ სახელისუფლებო რგოლისაგან განსხვავებით. ასე ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ანგარიშს ვაბარებ დღეს მე საზოგადოებას, ქალაქ თბილისის მოსახლეობას, მშობლებს, აღგზელების მშობლებს და მინდა ესეთი ინფორმაცია მივაწოდო. მოგეხსენებათ, ერთი კვირის უკან ჩვენ ვიყავით შესული სასაკლაოზე ბოინში, რომელიც მდებარეობს სოფელ ქანდაში და იქ არსებული ვითარების შესახებ სრული ინფორმაცია მივაწოდეთ სრულიად საქართველოს და მინდა უთხრა, რომ აღნიშნული ინფორმაცია, აღნიშნული მონიტორინგი ისე თუ ასე დამამშვიდებელია, მე მინდა გითხრათ მოსახლეობისათვის, ვინაიდან ის ინფორმაციები, რომლებიც პერიოდულად ჩვენს ორგანიზაციაში შემოდიოდა, იგივე საქონლის ხორცის უხარისხობასთან დაკავშირებით, კამეჩის და ცხენის ხორცის მინარევებთან დაკავშირებით, არ დადასტურდა, ჩვენ ვერ ვნახეთ აღნიშნული ფაქტი. ერთადერთი შენიშვნა და რეკომენდაცია მივეცით ჩვენ იმ სასაკლაოს ხელმძღვანელობას, სადაც ვიყავით შესული, რომ უბრალოდ ხორცის ხარისხი პირველი კატეგორიის რბილი, რაზედაც საუბრობდით, იქვე აღნიშნავს სუსაცერნულის აგენტოს თანამშრომელი, რომ არ შეესაბამებოდა რეალობას. მე ამასთან დაკავშირებით მინდა მიმართვა გავაკეთო კომპანიის ხელმძღვანელობის მისამართით, ვინაიდან აი ამ კუთხეს, რაც შეეხება ხორცის ხარისხს, აუცილებელია, ბატონებო და ქალბატონებო, შევინარჩუნოთ ეს ჩვენ, ეს პროდუქტი ხარისხის მაჩვენებელი. შესაბამისად ჩვენი პატარები ჯანმრთელობა სწორედაც რომ მათზეა დამოკიდებული, ვინაიდან მოგეხსენებათ ხორცის პროდუქტები, აც თუ ისეთი პროდუქტია, რომელიც ყოველდღიურ რაციონში მისაღებად აქვს გამოსაყენებელი ოჯახებს და შესაბამისად აი ეს კომფორტი, რომელიც ჩვენ სახელმწიფომ და ზოგადად ხელისუფლებამ შეუქმნა ჩვენს პატარებს, აღსაზრდელებს, იყოს მაქსიმალურად დაცული და შესაბამისად ძალიან დიდი იმედი მაქვს იმისა, რომ ხელმძღვანელობა, კომპანია ნილი თუ არ ვწდები, რომელიც დღეს მომარაგებას ახორციელებს აი ამ სფეროში, გაითვალისწინებს ჩვენს რეკომენდაციებს. მე აქვე მინდა დავზინო ის, რომ რატომღაც წლებია ჩვენ საკმაოდ კრიტიკულები ვართ აღნიშნულ სეგმენტში არსებული იმ პრობლემებზე, რომელზედაც
პერიოდულად კვლევებს ვატარებთ, მაგრამ სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ, არც ბაგაბაღების სააგენტო დიდად იტეხავს ნერვებს და იბრძვის იმისათვის, რომ ჩვენთან ერთად, ჩვენ ჯგუფთან ერთად მოვიდეს და მონიტორინგი განახორციელოს, ვინაიდან ისინი ხშირად აპელირებენ, რომ დამოუკიდებელი ორგანიზაციები არიან და მათ ცალკე აქვთ ამ კონტროლის მექანიზმების არსებობის ვალდებულებები და ისინი მას კარგად ართმევენ თავს. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ სააგენტო ამ კუთხით მოიკოჭლებს და ჩვენ არაერთი ფაქტი დავდეთ ამის დასამტკიცებლად. შესაბამისად, სახელმწიფო სტრუქტურიდან სურსათს ეროვნული სააგენტო, რომელიც იმ მომენტისთვის კვლევის მომენტში საკმაოდ ესეთი კრიტიკული შეფასებით გამოირჩეოდა, როგორც ჩვენი მხრიდან, ასევე ჟურნალისტების მხრიდან. რა მაქმედულობაში ჩვენ ღამის საათებში ვიყავით მოგეხსენებათ აღნიშნული სამუშაოები მიმდინარეობს ღამის საათებში გარკვეული დღის განმავლობაში და დილის საათებში ხდება მიწოდება საქონლის ხორცის პროდუქტების აღნიშნულ დაწესებულებებში. ამიტომ დაახლოებით 7 საათი იყო, როდესაც ჩვენ სუსაცერონულ სააგენტოს დაუკავშირდით. მოახსენეთ მათ, რომ ორი არასამთავრობო ორგანიზაცია იმყოფებოდა მონიტორინგის ჩასატარებლად ჟურნალისტებთან ერთად და ვთხოვეთ, რომ მოსულიყო წარმომადგენელი სუსაცერონულ სააგენტოდან. ჩვენ და გასაოცრად მე კი ვიცოდი მათი პასუხი, მაგრამ ჟურნალისტის გაოცებას მართლა საზღვარი არ ქონდა, როდესაც შეიტყო იმის შესახებ, რომ ოპერატორი სურსათს ეროვნული სააგენტოს ცხელი ხაზიდან ესაუბრება შემდეგი ტექსტით, რომ დღეს თურმე სამუშაო საათები მორჩა და მეორე დღეს, ან მესამე დღეს შევიდოდა სურსათს ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლები და ისინი იქ არსებული ვითარების შესახებ აცნობებდნენ საზოგადოებას 10 დღის განმავლობაში. ამისანა აბსურდი, მინდა გითხრა, ჯერ მე არ მომისმენია. ეს ჩაწერილია ყველაფერი. ვინაიდან, კიდევ ვიმეორებ, სურსათის ეროვნული სააგენტო 24 საათის განმავლობაში, ეს თუ არ იციან სოფლის მეურნეობის სამინისტროს მინისტრს, მოადგილეებს, ვთხოვ, თათბირი ჩაუტარონ და აუხსნან ამ ადამიანებს მათი ვალდებულებები. და ვალდებულებაა შემდეგი, რომ კვირის განმავლობაში 24 საათიანი რეჟიმის ფორმატში მათ ვალდებულება აქვთ აღნიშნული საქმის კონტროლის. მათი ვალდებულება ეს არის. და არა ის, რომ სამუშაო საათები მორჩა თვითონ და თითქოს და 70,000 ბავშვის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ინფორმაციას გაწვდიდეს ანტიკორუფციული კავშირი ან ამ სფეროში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციები, ჟურნალისტები ბოლოს და ბოლოს, და ეუნებოდა, იცი რა, ახლა სამუშაო საათები მორჩენილია, არ ვიმყოფებით სამსახურში, ერთი სიტყვით პირდაპირ აღიარება იყო ის და ხვალზე მივორ. გაწმუნდებთ, მეორე და მესამე დღეს მისვლით იქ არაფერი არ გაკეთდებოდა და ისინი ვერ დაინახავდნენ იმას, რისი დანახვის ლოდინის რეჟიმში ჩვენ ვიმყოფებოდით. მიუხედავად იმისა, რომ რაღაც პერიოდი იქ შეფერხდა ჩვენი შესვლა და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დასუფთავება მიმდინარეობდა, მაგრამ ღმერთს მადლობა, ჩვენ კიდევ ვიმეორებთ, ვერ ვნახეთ ის საგანგაშო ვითარება, რასაც ზოგიერთი წყარო ჩვენ გვეუბნებოდა და შესაბამისად დაწყნარებული გამოვედით და მშობლებსაც მინდა მოახსენო, რომ ის ინფორმაცია სულად არ დადასტურდა და შესაბამისად ჩვენ პატარებთან ერთად შეგვიძლია ვიყოთ წყნარად და მივყვეთ აი ამ ფერხურში ჩავებად და პერიოდულად და პარალელურ რეჟიმში კვირა იქნება თუ თვის განმავლობა იქნება, თუ კი ჩვენ ამის ფინანსური საშუალება გვექნება, აუცილებლად მოახსენებთ 70,000 ბავშვის მშობელს, საზოგადოებას ამ სფეროში არსებულ პრობლემებზე და შევეცდებით, რომ ღია კარის რეჟიმით ვიმოქმედოთ და სრული ინფორმაცია, რეალური ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას. მე აქვე მინდა გითხრათ ის, რომ ჩვენი გასვლა არ იყო მხოლოდ და მხოლოდ ფოკუსირებული იმაზე, რომ მხოლოდ და მხოლოდ შეგვესწავლა ბაგაბაღებში შესული პროდუქტების ხარისხის კუთხით შევსულიყავით. აქ ჰქონდა მეორე გათვლაც. იყო ინფორმაცია იმაზე, რომ სწორედ ისე მოიქცეოდა სურსათს ეროვნული სააგენტო, სოფლის მეურნეობის სამინისტრო,
რაც ნახეთ იქ ჩვენ და ნახეთ კიდევ მეორე ფუქსავატური უდიერი დამოკიდებულება თავიანთი სამსახურის მიმართ და მე ვწუხვარ რომ ბატონი ოთარი დანელიას შემდეგ მინისტრობის შემდეგ სამინისტროში რადიკალურად შეიცვალა ყველაფერი. მე ვისურვებდი იმას რომ კიდევ მეორე სახელმწიფო გოლმა შენიშნა მიწეს ამისათვის ამ ადამიანებს რომლებიცგანან ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობის სადარაჯოზე და მაქსიმალურად გაკონტროლებული იყოს კვების პროდუქტები, რომელიც საზოგადოებას სამომხმარებლო ბაზრიდან მიეწოდება თუ კონკრეტულად აი ესეთ სეგმენტში მიედინება. აქვე მინდა აღნიშნო ის გარემოება, რომ ადამიანები, რომლებიც ამ სფეროში დასაქმებულები იყვნენ და ისინი პირნათლად ასრულებენ თავიანთ ვალდებულებებს, მათ მოვალეობებს, ისინი სამწუხარო დათხოვნილი არიან და დიდი სურვილი იქნება ჩემი და საზოგადოების, რომ ეს ადამიანები დაბრუნდნენ სამსახურში, ზოგზოგიერთი მაქმედელობაში დაბრუნდნენ სამსახურში და მათმა თავისი პროფესიონალიზმი მოახმარონ მართლაც ამ კუთხით თავიანთი საქმიანობის განვითარებას. ვინაიდან ხედავთ ჩვენ პირობიტად გეუნებით 100% და შემადგენლობიდან 70% კომპიუტერთან ჯდომს, არაფრის გამკეთებელს, სხვათა შორის სხვა არაფერი ქვია ამას, კომპიუტერი ყავის მით არიან დაკავებული და საზოგადოებას ეუბნებიან იცით რა არის სამუშაო საათები მუჩა და წამძანით ახლა სახლში ხვალზე მოდითო. აქვე გვაქვს მტკივნეული თება ლაბორატორიები სხვათა შორის, რომლებიც პირდაპირ არიან გადაბმულები სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინტერესებზე, კორუფციულ ინტერესებზე და მათი ფუნქციონირება ფაქტიურად ჩვენ ხედავთ, რომ რისთვის არიან, რა ვალდებულებები გააჩნიათ მათ, ზოგადად ის ლიცენზიები, სერტიფიკატები და საქმიანობის შესახებ ნებართვები საერთოდ რისთვის გააჩნიათ, ჩვენთვის გაუგებარია. როდესაც ლაბორატორია გეუნება, პურ პროდუქტს ვერ ვამოწმებ, რძის პროდუქტს ვერ ვამოწმებ, რეაქტივები არ მაქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის მიზეზი იმისა, რომ თქვენ არსებობდეთ. თუ თქვენ რეაქტივები არ აქვთ და ვიღაცამ ნებართვა მოგცა საქმიანობაზე, იმ ორგანოს უნდა მოთხოვოს სახელმწიფო ძალოვანმა და მაკონტროლებელმა სისტემამ ჩვენთან ერთად პასუხი, რისთვის არსებობთ საერთოდ და რა ფუნქცია მოვალეობები გაგაჩნიათ. ვინაიდან ადამიანი, რომელიც საჭიროებს აღნიშნულ სერვისს და სამართლებრივ დავას იწყებს პროდუქტთან დაკავშირებით, ის ცდილობს, რომ გამოკვლევების შედეგად დადგენილი კვლევების შედეგები ერთი სიტყვით სამართლებრივი კუთხით მაქმედებლობაში მიიტანოს. სამართალდამცავ ორგანო იქნება თუ შესაბამისი სახელმწიფო სხვა სისტემა იქნება, მტკიცებულება შექმნას იმისა, რომ აღნიშნული პროდუქტისაგან მიიღო მან ზარალი. იცით რა ჯდება? ელემენტარულად უბრალოდ არაჟნის ან კარაქის შემოწმება, ის არის ნატურალური თუ არა. ფასებს მოგახსენებთ. კარაქი, რომელიც ღირს დაახლოებით მაქსიმუმ 4 ლარი 200 გრამი, მისი კვლევა, კარაქი არის თუ არა, ნატურალური პროდუქტი არის თუ არა, იწყება 1200 ლარიდან და თავდება სადღაც 2500 ლარამდე ადის. ეხლა მე მინდა კითხვა დავსვა. ეს ბარიერი, ფინანსური ბარიერი, რამდენად ხელმისაწვდომია იმ ადამიანისათვის, რომელმაც ან ტოქსიკური რაღაც მოწამლა განიცადა, ან სხვა სახის რაიმე სახის ინტერესები გააჩნია. მე მაგალითად, ხო, ჩვენ დიდი სურვილი გვაქვს კვლევები ჩავატაროთ, ვისაუბროთ საზოგადოებასთან და გვაქვს ეს ინფორმაციები, ხშირად მოგვართავენ ადამიანები, რომ არის ნატურალური თუ არ არის ნატურალური, ეტიკეტირების კუთხით დარღვეულია შესაბამისი სტანდარტები და ასე შემდეგ. ფინანსური საშუალება არ გაგვაჩნია ჩვენ არასამთავრობოებს იმისა, რომ კვლევები ჩავატაროთ. ელემენტარულად წელიწადში თუნდაც ერთი გამცხადებელი დავაკმაყოფილოთ და ზოგადად საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია აღნიშნული პროდუქტის ვარგისიანობაზე და იმ ფორმაზე, რასაც ისინი ითხოვენ, ნატურალური არის თუ არ არის. საქონლის ხორცის იდენტიფიცირება, ცხენის არის თუ საქონლის და ასე შემდეგ. აღნიშნული კვლევაც დაახლოებით 1000-დან 3000 ლარამდე ჟდება. ასე რომ მე ხას უსვამ იმას, რომ ბარიერი ფინანსური, რომელიც შემაფერხებელია
და სერიოზული დისკომფორტია, როგორც არასამთავრობოსათვის, ასევე მომხმარებლებისათვის, ეს უნდა გამოსწორდეს. და სახელმწიფომ პარალელურ რეჟიმში უნდა დააფინანსოს აღნიშნული ლაბორატორიული კვლევები, რათა გამჭვირვალე გახადოს. მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, აქ არის საჭირო ოპერატიული სწრაფი გადაუდებელი მოქმედებები, ვინაიდან ლაბორატორიაში მიტანას და მოტანას თავისი წესი და ჩვეულება გააჩნია. ასე რომ ესეც არ უნდა იყოს დარღვეული და აქვე უნდა იყოს დაცული მეწარმის უფლებები აუცილებლად. მშობლები საკმაოდ ხშირად აქტიურობენ და გვესაუბრებიან იმაზე, რომ კვების ბლოკი, რომელიც ბაგაბაღებში არის და ჩაკეტილ ვითარებაში იმყოფება, მე რატო გეუბნებით ამას, წინა გადაცემებში ჰქონდა ამაზე საუბარი, რეალურად სამართლებრივად გვაქვს აი ესეთი ხარვის ვარქმევთ ჩვენი იურისტებს ამას და მართლაც დიდი ხარვეზია, როდესაც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში კვების ბლოკში შევდიოდით ჩვენ ადრე და პირდაპირ ბაღის ხელმძღვანელობას უთანხმებდით ამას, დღეის მდგომარეობით უნდა შეუთანხმოთ კომპანიის ნილის ხელმძღვანელობას. მე იმეც ვიტოვებ, რომ ამ გადაცემის შემდეგ აღნიშნული კომპანიის ხელმძღვანელობა ჩვენ დაგვიკავშირდება და საშუალებას მოგვცევს იმისა, რომ მოსახლეობას, მშობლებს, აღსაზრდელების მშობლებს მიაწოდოთ სწორი მართებული ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ხდება აღნიშნული კვების ბლოკში. ვინაიდან დღეს, როდესაც ჩვენ ბაღში მივდივართ, იკეტება აღნიშნული კარების სამზარეულოსი და პირდაპირ მიგვითითებს კანონმდებლობა, რომ ბაღის დირექტორს კი აღარ უნდა ვესაუბროთ, უკვე უნდა ვესაუბროთ მომარაგებელს, რომ კარები გახსნას და შევიდეთ. მე შორიდან მსმენია სხვათაშორის ამ პიროვნებების შესახებ, ხელმძღვანელობა მყოფს ხედულობაში, კომპანია ნილი თვარწდები, ნილი, რომელიც ძალიან კარგ დამოკიდებულებაში არის. მე სხვათაშორის რაღაც პერიოდი მის ადვოკატსაც კი მიწოდებდნენ, ვინაიდან ვიცავდი იმ არა რეალურ დეზინფორმაციები, რომლებიც ვრცელდებოდა აღნიშნული კომპანიის მისამართით, როდესაც მან ტენდერი მოიგო, იქვე ჩვენ საუბრობდით და ზოგადად საზოგადოებას მითქმა-მოთქმის რაღაც წყარო შეიქმნა ის, რომ თითქოს და იქ კორუფციული გარიგებებიდან გამომდინარე აღნიშნულმა კომპანიამ ტენდერი მოიგო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ამაში ვერ დავეთანხმე მაშინ ზოგზოგიერთ არასამთავრობოებებს, რომლებიც მაპატიებენ, მაგრამ სულ რამოდენიმე თვეა რაც გამოცხვენ, ასე ვთქვათ, და ჩვენ კიდე 15 წლიანი სტაჟი ჰქონდა აი ამ მიმართულებით და იმ ადამიანებს მე ვერ მივაყენებდი შეურაცხყოფას, რომლებიც ძირეულად სწავლობდნენ აქ არსებულ პრობლემებს და სწორედ ბიძგი იყო ეს ჩვენი კომისიის, შესაბამისი კომისიის მხრიდან, რომ მე ეს განცხადებები გამეკეთებინა და გავაკეთებაში და ვთქვი, რომ და საკრებულოშიდაც ჰქონდა ამაზე გამოსული და ვისაუბრე მე ქალაქ თბილისის საკრებულოში, რომ ბრალდებები, რომელიც გაისმოდა ნილი, კომპანია ნილის მისამართით, იყო უსაფუძვლო. და რატო ვეუბნებოდი ამას? არიყო ჩატარებული კვლევები, არიყო ჩატარებული მონიტორინგის სრული, რომელიც საშუალებას აძლევდა აი ამ არასამთავრობოებს ეკეთებინათ ეს განცხადებები. და მე კიდევ ვიმეორებ, მაშინ მისი ამ კომპანიის ადვოკატის ფორმატში მომიხსენიებდა საზოგადოება და ზოგზოგიერთი კორუმპირებული პირი. კორუმპირებული მე არ ვახსენე რაღაც ისეთი კუთხით. მე განზრახ ვიძახი ამას, ვინაიდან სამწუხაროდ ამ ბაზარზე არსებული ის კორუფციული მექანიზმები, რომლის მართვის წყაროები მოდის ხელისუფლებიდან, ხშირ შემთხვევაში პროვოცირებას ახდენს ბაზარზე არსებულ ვითარებას, არასწორ ინფორმაციას აძლევს საზოგადოებას, მშობლებს და ზოგიერთი კეთილსინდისიერი კომპანიები, ასე ვთქვათ, შავ სიაში გადადიან, ფუჭდება მათი რეპუტაციები და აღნიშნული კომპანიები სამომავლოდ უკვე დაბლოკილი არიან, რომ შევიდნენ ბაგაბაღების საიტზე, ასე ვთქვათ, და ის მოთხოვნები, რომლებიც მათ აქვთ ტენდერთან მიმართებაში, იგნორირებული იყოს. მარტივად რო გითხრათ, ისინი ბაგაბაღებში მონაწილეობას ვეღარ მიიღებენ აღნიშნულ ტენდერზე. სწორედ ეს გათვლა ჰქონდა მაშინაც და მე დიდი ეჭვი მაქვს იმაზე, რომ ინფორმაციების რაღაც ნაწილი, რომელიც ჩვენთან დღეს შემოედინება, რაღაც დეზინფორმაციის წყაროდ შეგვიძლია მივიღოთ, ვინაიდან კიდევ ვიმეორებ, ნილზე წამოსული დღეს ეს განცხადებები, რაც ჩვენთან ორგანიზაციაში კეთდება,
ნაწილობრივ არ დასტურდება და მე მინდა თავი შეიკავონ ამ ადამიანებმა ასეთი განცხადებებისაგან. იცოდნენ ერთი რამე, რომ ჩვენთან შემოსული განცხადება დაახლოებით რაღაც პერიოდში გადამოწმების თვალსაზრისით, ჩვენ სხვა არასამთავრობებს არ გავართონ, პირდაპირ გარბიან ჟურნალისტებთან ერთად და აკეთებენ განცხადებებს და აშუქებენ არასწორ ინფორმაციებს. მე მინდა გითხრათ, რომ რაღაც პერიოდი გჭირდება აღნიშნული ინფორმაციის გადასამოწმებლად და მხოლოდ მაშინ ვაკეთებთ განცხადებას, რითაც დაცულია როგორც მწარმოებლის უფლებები, მეწარმის უფლებები, ბიზნეს სექტორის უფლებები, ასევე მშობლებისა და საზოგადოების ინტერესი. ეს განსხვავება ჩვენსა და ზოგიერთ არასამთავრობო შრომს. ასე რომ კიდევ მეორე მოუწოდებ, რომ დღეის დღომარეობიდან გამომდინარე, ნუ რავინ ნუ შეეცდება საქართველოს ანტიკორუფციული კავშირი, შესაბამისი კომისია შეცდომაში შეიყვანოს და ისაუბროს იმაზე, რაც არ არის. ეს ასე არ მოხდება. თუ მე განცხადება მინდა გავაკეთო, მიმართავ საზოგადოებას, თუ რაიმე სახის დარღვევა აღმოჩენილი იქნება მშობლის, ან თუნდაც ბაგაბაღის, ან თუნდაც გამოლელის თვალთახედვის არეში მოხდება ეს დარღვევები, სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში მიმდინარე პრობლემებთან, ეს იქნება სააღზრდელო, ეს იქნება კვების ბლოკი, არ აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა. ძალიან გთხოვთ, დაგვიკავშირდით ჩვენს ცხელხაზე. ამის პირადად ჩემ მობილურ ტელეფონის ნომერს გაგაწერინებ: 599-15-25. და შეგიძლიათ ცხელი ხაზით საინფორმაციო საშუალებით მიიღოთ ინფორმაცია, ჩვენი მონაცემები, მისამართი, ტელეფონის ნომრები და ასე შემდეგ. მოგვაწოდოთ სრული ინფორმაცია ამ დაღვევების შესახებ. აქვე მინდა პაუზა გავაკეთო და მსმენელებს გავახსენო ჩვენი ტელეფონის ნომრები. ჩვენი ეხლა ეთერში არის საქართველოს ხმის ეთერში ვიმყოფებით, სტუდიის ეთერში. თქვენ შეგიძლიათ მოგვისმინოთ საქართველოს ხმაზე 107.9 რადიო სიხშირეზე და შეგიძლიათ გვიცქიროთ ანტიკორუფციული კავშირის Facebook გვერდზე და ასევე გვიცქიროთ საქართველოს ხმის Facebook გვერდზე. პირდაპირ ჩვეულებრივ რეჟიმში შეგიძლიათ ჩაგვერთოთ. ეს უბრალოდ რამოდენიმე ჯერ უნდა გავუმეცხადებინა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ შევძელი მე ამის გამოცხადება. ბოდიშ მოვიხდი ამისათვის, მოუხდი ამისათვის მენელს და მაყურებელს. კიდევ ვიმეორებ, ჩვენი ცხერა შეგიძლიათ რადიო საქართველოს Facebook გვერდზე, ასევე საქართველოს ანტიკორუფციული კავშირის Facebook გვერდზე და მოსმენა შეგიძლიათ რადიოში 107.9-ზე. მე აქვე ძალიან დიდი მადლობა მინდა, პერიოდულად ამას ვაკეთებ ხოლმე და ნამდვილად ვერავინ ვერ დამზრახავს, ვინაიდან სწორედ რომ არა ამ გადაცემების ფორმატი, რომ არა ეს რადიო ტალღა, ჩვენ საშუალება არ გვექნებოდა იმისა, რომ მეტი უშუალო პირდაპირი კომუნიკაცია დაგვემყარებინა საზოგადოებასთან, მომხმარებლებთან იქნება თუ დაზარალებულებთან იქნება. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა მინდა საქართველოს რადიო საქართველოს ხმის ხელმძღვანელობას გადაუხადო ამ კომფორტისთვის, რაც ჩვენ დღეს საშუალებას გვაძლევს. კიდევ მეორე, პირდაპირ ურთიერთობა ჰქონდეს, კომუნიკაცია ჰქონდეს საზოგადოებასთან. სამწუხაროა ის, რომ სრულად ვერ მოიცავს სამწუხაროდ საქართველოს ხმის ეთერი საქართველოს ტერიტორიას, მაგრამ იმედია ახლო მომავალში ფინანსური რაღაც ესეთი ბერკეტები დაიძლევა და ამ ჩვენ ოდიდგანეს უცხოთშორის პირველი რადიოა საქართველოში, რომელიც დაფუძნდა და დღეის მდგომარეობით მოდის და კეთილ ადამიანებს თავისი ფინანსებიდან გამომდინარე აკეთებენ და ამყარებენ იმას, რომ დღეს ეს რადიო არსებობს და ღმერთთან ღვთისმსახურება არ მოუშავოს. გავაგრძელებ ჩვენი გადაცემის სულ რამოდენიმე წუთი დამჩა სხვათაშორის გადაცემის დასრულებამდე. შევახსენებ ეთერში საავტორო გადაცემა ჩვენი უფლებები, მე გიორგი ბურჯანაძე გახლავართ, ანტიკორუფციული კავშირის თავმჯდომარე და ხშირად ჩვენი ორგანიზაციაში შემოსული პრობლემების შესახებ საუბრობ სწორედ ამ რადიო გადაცემის ეთერით, რომელიც საშუალებას გვაძლევთ უფრო მეტ ადამიანს დავუახლოვდეთ, უფრო მეტი ადამიანის სატკივარი მივიღოთ და აქვე ვარ ამაყი მე იმითა, რომ დღეს ჩემი გადაცემის ერთ-ერთი თემა, რომელიც საკვალოდ ესე ვთქვათ ეს ყოველთვის თავისი აქტუალურობით გამოირჩევა,
ცხელია, ასე ვთქვათ, ეს არის სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებები. მე შევპირდი რამოდენიმე თვის უკან და ზოგადად რამოდენიმე წლის უკან მოსახლეობას, რომ ჩვენი კომისია რაღაც აქტივობით გამოირჩევა და ყავდა ჩვენ პროფესიონალები და ყავს დღეს პროფესიონალები, რომლებიც ამ საქმეთ, როგორ გითხრათ, თავიდან ბოლომდე შესწავლილი აქვს და ყველა ნიუანსი იციან აღნიშნულ სფეროში. მე ამაყივარ იმით, რომ ეს ადამიანები ჩვენ გვერდით გვიდგას და საშუალება გვაქვს მოვიმსახუროთ გვერდით დავდგეთ ჩვენ მოსახლეობას. აქვე გავიმეორებ, რომ დღევანდელი მდგომარეობით ტელევიზია, სატელევიზიო კუთხით იქნება თუ პრესის საშუალებით იქნება გაშუქებული ის პრობლემები, რომელიც ამ სფეროში არსებობს, ერთგვარი კორექტირების საშუალებას აძლევს კიდევ მეორე იმ ადამიანებს და იმ უცხებებს, რომლებსაც სურთ ამ სფეროში სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებაში რაღაც ცვლილებები შეიტანოს. და ჩვენ ცვლილებების შესახებ ძალიან ბევრი გვიმუშავია, ძალიან ბევრი ცვლილებები გვაქვს შეტანილი კანონმდებლობის ხრივითაც სხვათა შორის და ყოველთვის ჩართულები ვართ იმ სფეროში, იმ განხილვის სფეროში, რომელიც შეიძლება სამომავლოდ ასახული იყოს ამა თუ იმ პროექტით. ასე რომ ხშირად ჯანსაღი მსჯელობის კონკურენციის გარემოში ჩვენ მტკიცებულებებს ვდებ და ვეუბნებით შესაბამის წყაროებს, რომლებიც შემოდიან ინიციატივით, რომ ეს ასე არ არის და ისინი ღმერთს მადლობათ ჩვენს რეკომენდაციებს ითვალისწინებენ და რაღაც საკითხები კიდევ მეორებ დაიძრება და ფიქრობთ 24 საათის განმავლობაში რა გავაკეთოთ, რა იქნება მშობლისთვის მისაღები, რა არ იქნება მისაღები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. სამწუხაროდ სულ რაღაც 2 წუთი დაგვჭირდა გადაცემის დასრულებამდე და მე გავიმეორებდი ერთ რაღაც განსაკუთრებულად, კიდევ მეორებ მივართავდი სურსათ სერვისის აგენტოს ხელმძღვანელობას, რომ გვერდით დაგვიდგნენ ეს არ არის სამომხმარებლო ბაზარი, რომელზედაც სადაც მიდის ჩვეულებრივ რეჟიმში დასრული პიროვნება და არჩევანს აკეთებს სამომხმარებლო კალათისთვის, რა შეიძინოს. ჩვენ საუბრობთ ბავშვზე, რომელსაც პირი აქვს დაღებული და ელოდება ლუკმა პურის, ლუკმის ჩადებას და თავისი ასე ვთქვათ, ცხოვრების მანძილზე არ მინდა, რომ ეს ლუკმა მისთვის მავნებელი იყოს. ამიტომ მოუწოდებ სურსათ სერვისის აგენტოს გვერდით დაგვიდგნენ აღნიშნული პროექტის რეალიზებაში და არა აქვს შემთთვის მნიშვნელობა ღამის 5 საათი იქნება თუ 6 საათი იქნება, ვინაიდან მე მინდა ერთი რაღაცა უთხრა. მე მახსოვს შარშან წინ, როდესაც ბატონი კახა სოხაძე 5-ის ნახევარზე გამოვიდა ჩვენთან საბურთალოს ბაზარზე, 5-ის ნახევარზე, ბატონებო და გალბატონებო, დეპარტამენტის ხელმძღვანელი გამთენიისას იდგა ჩვენთან ერთად და მონიტორინგს ერთად ვატარებდით. და დღეს 70,000 ბავშვის ბედზე, ჯანმრთელობაზე ზრუნის მომენტში ვალდებულები არიან, რომ ჩვენი პატარების ჯანმრთელობის სადარაჯოზე 3 საათზედაც მედგნენ დილის გამთენიისას, შუაღამითაც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რასაც ჩემი თანამშრომლები აკეთებენ და ჩემი თანამშრომლები მინდა გითხრათ, აკეთებენ ამას ენთუზიაზმზე, ვინაიდან ჩვენ ბავშვები ყვის მშობლები გახლავართ და ვიცით ეს სატკივარი და მათაც მოუწოდებ, რომ ხელფასებს როიდებენ ჯიბეში ჩვენგან განსხვავებით, აკეთონ ის, რასაც ჩვენ მათმაგიერ ვაკეთებთ. აქვე მინდა მოუწოდო ბაგაბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელობას, ნუ დაკეტავენ კარებს და მოვიდნენ ჩვენთან, პირდაპირ ურთიერთობა დაამყარონ ჩვენთან, ჩვენი ორგანიზაციის ამ შესაბამის კომისიასთან და ჩართულობით, ერთიანი ჩართულობით გადაწყვიტოთ ის პრობლემები, რომელზედაც გვესაუბრება მშობლები. და გესაუბრებათ არა თქვენ, ვინაიდან ეშინიათ, რომ შემდეგ მისი ნათესავი შვილი არ გამოაგდოთ ბაღიდან მის მშობელთან ერთად, გვესაუბრებიან ამიტომ ჩვენ, რომ კონფიდენციალობა იყოს დაცული და ჩვენგან მოსული ინფორმაცია ნება იბოძეთ კარგად გადაამოწმეთ და შემდეგ მოახდინოთ შესაბამისი რეაგირება. აქვე მოუწოდებ შეფესე ნილის ხელმძღვანელობას დღეის მდგომარეობით არსებული ეს პრობლემები რომ ჩაცხრეს, ძალიან კარგი იქნება, თუ კი ჩვენ დავსხდებით და საზოგადოებას პერიოდულად მონიტორინგის საშუალებით მივცევთ რეალური ასახვის სურათს, ვაჩვენებთ აქ მიმდინარე პრობლემებზე და მითქმა მოთქმის წყაროთ არ შეიქმნება და ჭორის დეზინფორმაციის წყაროთ არ შეიქმნება მათი მუშაობა. თუ კი ეს გამჭვირვალე გახდება, გარწმუნებთ, ვინც არ უნდა იყოს ნებისმიერი კომპანია, თუ კი ის მართლაც კეთილ სინდისიერად ახორციელებს თავის ვალდებულებებს, კი არ დაგვემალება. ჩვენთან ერთად
დადგება და მიაჩნდეს ინფორმაციას, რეალურ ინფორმაციას, მშობლებს და საზოგადოებას რა ხდება. ამიტომ ის კიდევ მეორე დეзинფორმაცია რა ამ კომპანიებისათვის მავნებლობით გამოირჩევა, გარწმუნებთ, რომ ჩვენნაირი ორგანიზაციების მიერ პირდაპირ იქნება მეწარმის უფლებები დაცული. სამწუხაროდ გადაცემის დრო ამოიწურა. გავიმეორებ იმას, რომ კეთილი სურვილები, რა თქმა უნდა, ჩვენს რადიო სვენელებს და მაყურებლებს. ვისურვებდი იმას, რომ ის პრობლემები, რომელიც დღეს გვაქვს და სკოლამდელი აღზრდა წესებულებებს ვსაუბრობთ, ახლო მომავალში გამოსორდება და საზოგადოებას მიეცემა საშუალება, რომ ამაყები იყვნენ და არ ინერვიულებენ თავიანთი ბავშვის ჯანმრთელობაზე, თუ რას მიერთმევენ და რა სახის პროდუქტები იქნება. აქვე მოუწოდებ ზოგიერთ არასამთავრობო, ზოგიერთ სახელმწიფო სტრუქტურას, რომ რაღაც ზღვარი არსებობს, რითაც არ მინდა ტალახი ვისრულო ჩვენ მეწარმისაკენ, თუნდაც ბაგაბაღის ხელმძღვანელობისაკენ, თუნდაც სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების სააგენტოს მისამართით, თუ ეს იქნება არასწორი. ჯერ გადავამოწმოთ ინფორმაცია, ძალიან გთხოვთ, და შემდგომ გადავდგათ კონკრეტული ნაბიჯები. მე კეთილი სურვილებით გემშვიდობებით ძვირფასურადიო მსმენელებო წარმატებას გისურვებთ. ღვთის წყალობა, წარმოკლებული სულიერ საქართველოს. კარგად სახლობთ.